ხანძრის გამომწვევ მიზეზებზე სავარაუდოდ საუბარი ნაადრევია, რადგან ხანძრის ჩაქრობა არ დასრულებულა და შემთხვევის ადგილი არ დაუთვალიერებიათ ექსპერტ კრიმინალისტებს. თუმცა რამდენადაც ცნობილია, შინაგან საქმეთა სამინისტრომ რამდენიმე წუთის წინ გაავრცელა ინფორმაცია, რომ მომხდარზე გამოძიება 197 მუხლით მიმდინარეობს, რაც ხვისი ნივთის დაზიანებას ან განადგურებას ნიშნავს და მუხლის დამამძიმებელი გარემოება გახლავთ ხვისი ნივთის განადგურება ხანძრის გაჩენით ან აფეთქებით. ვერსიები აქვს გამოძიებას, როგორც გითხარით, ჯერჯერობით უცნობია. საერთო ჯამში საკმაოდ ბევრი დაზარალებული არის. თითქმის სრულად არის დამწვარი ეგრეთ წოდებული ბავშვთა სამყაროს შენობა, ბავშვთა სამყაროს უკან მდებარე ეგრეთ წოდებული საბიტუმო ბაზრობის ტერიტორია. საერთო ჯამში რამდენი დაზარალებულია, ამის თქმაც მე ამ ეტაპზე არ შემიძლია, რადგან თავად ადგილზე მყოფმა ადამიანებმა ზუსტად არ იციან, თუ რამდენი ადამიანი დააზარალა ძლიერმა ცეცხლმა. შემთხვევის ადგილზე საკმაოდ ბევრი დაზარალებული არის ამ დროისთვის შეკრებილი. უყური არც ერთი არასხავს იქ წყალს, მეუბნებიან რომ იცავენ. საერთოდ გადაიღეთ, მე ნუ მიღეთ, იქ გადაიღეთ. საერთოდ ვინმე თუ აქროს საწაერთო ოქროა შენახული, მილიონობით ადამიანის ოქროა. ხნაბოველი შვილო არაფერი არ ვიცი, აი გამდგევარ არაფერი არ ვიცი. შენობა წაიკიდა, დაიკო, დამეწვა ყველაფერი, რაც კი გამაჩდა ცხოვრებაში ნაშრომი. თქვენი მაღაზია იყო? ა ჩემი კი არა, ათასობით ხალხის მაღაზიაა დამწვარი. რა ტერიტორია? დაღუპულია ყველა, დეცკი მირი შენობა ქლიანად არის დამწვარი ყველაფერი. უკანა მხრიდან გადმოსულა ცეცხლი, როგორც გავიგე იქიდან მხრე, ჯერ იმას გაცეჩენია იქით ბაზრობას და იმ ბაზრობიდან გადმოსულა ცეცხლი.